იდგენთ შოთა რუსთაველის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის ტექსტოლოგიის სამეცნიერო ცენტრის ხელმძღვანელი ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი მარიამ ნინიძე გვესტუმრა. მოგესალმებით ქალბატონო მარიამ. მადლობას მოგახსენეთ ჩვენთან მობრძანებისთვის. გადაცემის დასაწყისშიც აღნიშნეთ ჩვენ წმინდა ილია მართლისა და ოლღა გურამიშვილის ურთიერთობის, მათი რაღაც წმინდა ოჯახური ურთიერთობის შესახებ ორი სიტყვით, თუმცა გვინდა რომ გამავრცოთ ამაზე საუბარი. ქალბატონო მარიამ, აი ილია ჭავჭავაძე და ოლღა გურამიშვილი მიჩნეულია, ვფიქრობ, სამართლიანად სანიმუშო ცოლქმრად. როგორი იყო მათი ურთიერთობა, რით იყო გამორჩეული და ვთქვათ, რა ვიცით ამ ურთიერთობის შესახებ ჩვენ? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ამ ურთიერთობის შესახებ ძალიან ბევრი რამ ვიცით მათი პირადი მიმოწერიდან პირველ რიგში. ძალიან საინტერესო, აი მე რადგან ვიცოდი რა თემაზე მექნებოდა საუბარი, პატარა ამონარიდებიც მოვიტანე მათი პირადი მიმოწერიდან. ეს რასაც ახლა წაგიკითხავთ არის მათი გაცნობის პირველი ეტაპი, როდესაც ახალგადაწყვეტილი აქვთ რომ თავიანთი მომავალი ცხოვრება ერთმანეთს დაუკავშირონ. ილია ჭავჭავაძის წერილია: ორშაბათს სიტყვა მოგეცით თქვენი ვიყო და რაც არ უნდა მოხდეს თქვენი ვიქნები. ამჟამად თუ კი რამეს უსაყვედურებ ჩემს თავს მხოლოდ შემდეგს. სიტყვის მოცემამდე პატიოსანი კაცის ღირსება მავალებდა მეთქვა თუ როგორია ბედი იმ ადამიანისა, რომლის მინდობაც თქვენ გადაგიწყვეტიათ. იცოდეთ, მომავალში სიყვარულისა და ერთგულების მეც ვერაფერს შემოგთავაზებთ. მართალია ადამიანები ამ ორი რამითაც არიან ბედნიერნი, მეც ამ ჯერა, მაგრამ მითხარით, თქვენ თუ გჯერათ ასე. იცით თუ არა ყველაფერი ჩემი მდგომარეობის შესახებ. მართალია მე ჩემი თავი სიღარიბისა და შრომისათვის გადამიდვია, მართალია არც ერთისა და არც მეორის არ მეშინია, მაგრამ არც თქვენ გეშინიათ მისი, თუ არ გეშინიათ მე თქვენი ვარ, ესე იგი მე შენი ვარ. თავს არის ისტორია და რაღა თქვენობითი ფორმა, როგორი პატივისცემა და მოგზელება. დიახ, და აი თითქოს ოლღასგან ელის ამ გადაწყვეტილებას და ეხლა წაგიკითხავთ ცოტა უფრო გვიან, ვთქვათ, ერთი თვის შემდეგ დაწერილ წერილს, სადაც განმარტავს აი ამ წერილის დაწერის მიზეზს. დიახ, დიახ. მე ვცდილობდი უფრო ღარიბად მეჩვენებინა თავი, ვიდრე ნამდვილად ვარ. იცი რატომ? იმიტომ, რომ თუ ასეთი უბრალო რამ შეგაშინებდა, შეგეძლო მაშინვე უარიგე თქვა ჩემთვის. გარდა ამისა, მინდოდა დავწუნებულიყავი, რომ შენ ადამიანს უყურებ არა როგორც ოქროებით გატენილ ზანდუკს, ან ჯვრებით და ვარსკვლავებით მორთულ არსებას, არამედ როგორც ღვთისმიერ შექმნილ არსებას, რომელშიც უპირველესად ყოვლისა მისი სული უნდა მზიანოდეს. აი ამ საფუძველზე იყო დამყარებული მათი ურთიერთობა და ამიტომ ის იყო ასეთი მყარი. დღეს რომ აღარ არის მაგ საფუძველზე დაფუძნებული, იმიტომ ვიღებთ ამ შედეგებს, სადაც მოგვიწია საუბარი თავში მოძღვართა. ქალბატონო ოლღა, ქალბატონო მარიამ, აი 10 წლეულების მანძილზე მათ არ ჰქონდათ არავითარი პრობლემული ურთიერთობა. აი თითქოს წარმოუდგენელია ეს, აი არამარტო დღევანდელი გადასახედიდან, არამედ ზოგადად. აი თუ არის რაიმე ცნობილი, თუნდაც ამ წერილებიდან რაიმე მასალა თუ არსებობს, სადაც მათი ვთქვათ კონფლიქტური ურთიერთობებიც ვიცით ჩვენ? დიახ, იცით, უპრობლემოდ ცხოვრება, რა თქმა უნდა, არ არსებობს. ოჯახი ალბათ მითუმეტეს. მათაც ჰქონდათ. ძირითადად ეს პრობლემები იყო იმაზე დამყარებული, რომ ილია იყო ძალიან მოუცლებელი. დიახ, მოგეხსენებათ, რამდენ საქმეს აკეთებდა და მაგრამ აი როგორი გაგება უნდოდა ამ ყველაფერს მეუღლის მხრიდან. ეხლა მე მაგალითად აი ბოლო ხანებში მუშაობდი წერილებზე ბანკის საქმეებთან დაკავშირებით, ილიას მოუხდა პეტერბურგში წასვლა. თავიდან ეს თითქოს 3 თვეს უნდა გაგრძელებულიყო მაქსიმუმ, გაგრძელდა 6 თვე. და მაშინდელი სიტყვებით რომ ვთქვა, ყოველ ფოშტაში უგზავნის წერილს ოლღას. დიახ. და ეს არის აი საწოდაობა, აი რაღაც ძალიან მძიმე წასაკითხი წერილები, რატომ? ყოველ დღე ატყვილებენო ხვალ იქნება პასუხი. დიახ. და ყოველ დღე მას უწევს ოლღასთვის მიწერა, უფრო სწორად კვირაში ერთხელ უწევს ამის მიწერა. რომ კიდევ მომატყილეს კიდევ და ბოდიშები და მეცმენატრები და აი ესეთი. გაცილებით ალბათ უფრო ძნელია მეუღლის მხრიდან, რომელიც შორს არის და უშუალოდ არ არის ჩართული აი ამ პერიპეტიებში, მისგან აი ამ ლოდინის ატანა. ილიამაც იცის ეს და ყოველთვის უბოდიშებს ხოლმე ამის გამო. მაგრამ
აი ეს ყველაფერი ასეთი პრობლემებიც მათ გადაიტანეს. ეხლა მე ცოტა უფრო გვიანდელ წერილებს დაგიკითხავთ ამასთან დაკავშირებით. ჩვენი საქმის გამარჯვებისთვის ჩემს წერილებს აუკაცრავთ, ეს ძველი წერილია ერთი კიდევ და აი აქედანაც ძალიან კარგად ჩანს ხო საზოგადოების დამოკიდებულება და მათი ჯერ ამას წაგიკითხავთ. ჩვენი საქმის გამარჯვებისთვის ჩემს წერილებს ნურავის უჩვენებ. არიან ქვეყნად ისეთი არსებანი ეს ქორწინებამდე წერილია, რომელიც ჩვენი წერილებისაგან მოითხოვენ ლამაზ-ლამაზ სიტყვებს. საბედნიეროდ ჩვენ არცერთს არ გვიყვარს ასეთი რამ. კარგია რომ არ გვიყვარს, ლამაზი სიტყვა გრძნობისთვის ფერუმარილია. ჩვენს გრძნობებს ფერუმარილი არ სჭირდება, ჩვენ გჯერა და პატივსაცემთ ერთმანეთს, ეს უფრო დიდხანს გაძლებს, ვიდრე ყველა შორისდებული და შეძახილი. და ეხლა გვიანდელი. 24 წელია გასული მათი ქორწინებიდან აი ამ წერილის წერის დროს. ერთადერთი საგანი ჩემი ცხოვრებისა შენახარ ილია წერს. არ მიყვარს ამის თანაების თქმა. ერთ-ერთ საყვედურზე წერს ამას, ოლღა რომ წერს, რომ დაგავიწყდი და ყურადღებას აღარ მაქცეო. აი ერთ-ერთ საქმეზეა ისევ წასული, მაგრამ რა ვქნა რომ მათქმევინებ ხოლმე. ღმერთს ჩემთვის ალერსის ნიჭი და უნარი არ მოუცია და როცა მეტი გზა არ არის რომ ალერსიანი სიტყვა უნდა უთხრა ვინმეს, მე თვითონ წითლდები. გაწითლებას კიდევ გაუძლები, სწორედ სულიერად ვიტანჯები ხოლმე. ასე მგონია რომ გული გავიუპატიურე, როცა წმინდად გულში შენახული გრძნობა პირით გამოითქმის. იგი გრძნობაა მართალი, რომელიც კატასავით დღემუდა მარჩხავის და ზეთუნახავად დაბინავებულია გულში. საინტერესოა ოლღას წერილების წილობს. ერთი წუთით კიდევ ერთ წერილს წაგიკითხავთ, 38 წელია გასული და დიახ, ქორწინებიდან. ჩემო კარგო ოლიკო, ხო, რაზე პასუხობს ახლა ამ წერილში? ოღა სმენა დააკლდა და ძალიან შეწუხებული წერილი მისწერა ილიას, რომ აი რამეშველება და აი ეს აი ამ წერილზე არის ეს პასუხი. ჩემო კარგო ოლიკო, შენმა წერილმა ძალიან შემაწუხა. რომ მოგწერო, გული ამომიჯდა, მეთქი არ დაიჯერებ. რა კი ეგრეა და ყურთასმენის საქმე ეგრე გაწუხებს. მეტი გზა აღარ არის, კვლავ გაზაფხულზე თვახსენოთ ღმერთი და საზღვარგარეთ წავიდეთ. შენი ეგრე ტყუილ უბრალოდ შეწუხება, მე ერთი ათად მაწუხებს. თუნდ მართლაც დაგაკლდეს ყურთასმენა ცოტათ მაგისთვის, ან რად უნდა იდარდო? საქმე დღეგრძელობაა, ღმერთმა შენც მოგცეს დღეგრძელობა და მეც შენთან ერთად. აი ესეთი წერილები და რაც შეეხება ოღას, აი ამ წერილებიდანაც ჩანდა ახლა დაახლოებით კონტექსტი, მაგრამ აი ოღას დამოკიდებულება ილიასადმი და მისი ერთგულება, მისი სიყვარული ჩანს, მე მგონი, ასევე მის ქმედებებში, როგორც ილიას ქმედებებში. უბრალოდ ილიას სიტყვი ერთად შეუძლია ამის ესე ლამაზად თქმა, მაგრამ არა მხოლოდ სიტყვით, საქმითაც ყოველთვის მის გვერდით იდგა. რაც შეეხება ოღას, არის ერთი ესეთი მოგონება, ალბათ ყველასათვის ცნობილი, როდესაც ილია სულ დაკავებულია, თავის ოთახში ჩაკეტილი მუშაობს, თორცდები მაგ პერიოდში და თოთა რანტკურზე მუშაობდა და სახურს შეაქვს ხოლმე წყალი და ძალიან მეტი არავინ არაწუხებს, არავის არ აქვს უფლება და ოღა შეწუხებული სთხოვს რომ ძალიან გთხო, მე შემოგიტან წყალს, სახურს ნუ დააბალე, რომ აი ამ წყლის შეტანის დროს მაინც შეავლოს თვალი და ასე ვთქვათ, თან მოემსახუროს. და კიდევ ეს წერილები, ილიას წერილები ოღას ცნობილია, რომ სულთან დაჰქონდა, თან ჰქონდა იმ საბედისწირო დღესაც. და წერილებში იყო ჩადებული გამხმარი ყვავილები, ილიას მეცნეული მინდვრის ყვავილები და ამ წერილებთან ერთად დავითნი ჰქონდა. და კიდევ ერთი, რაც ძალიან ნათლად მეტყველებს ოღას სიყვარულს ილიასადმი, ეს იყო მისი გარდაცვალების, მისი მკვლელობის შემდეგ ის ნაბიჯი, რაც ოლღამ გადადგა, რომ აი მისი სურვილი შეესრულებია, სიკვდილის შემდეგაც მისი ღირსება არ გაეთევა ფეხქვეშ აი გადაწყვეტილებით, რაც მიიღეს. და შეიძლება ადამიანური ბუნებით ეს ძალიან რთული იყო, მაგრამ ესე იგი, რამხელა სულიერება, რამხელა სიყვარული ქონდა და რამხელა პატივისცემა ისევ ილიას მიმართ, რომ თავისი ყველაფერი მანდაც დათმო და ისევ ილიას მიუძღვნა, იმიტომ რომ ილიას ესე მომონდებოდა და ილიას სურვილი ეს იქნებოდა. ესეც მართლა საოცარი თავდადება, ისე მსახურებოდა იმის წინააღმდეგ, ნუ წახვალთ მართთან დაკავშირებით. აი ეს არის ნამდვილი სიყვარული, საერთოდ შეიძლება ვისმენია, რომ
ადამიანებს სიყვარული ეგოიზმი ერთმანეთს ჯერებათ. სიყვარული როცა შენ მისთვის, მისი მისთვის ხარ და არა დაუშვათ შენი სურვილებისთვის. აი ესაა ნამდვილი სიყვარული, რომ მან თავის ყველაფერი დაძლია და ისე ვილიას როგორც გაუხარდებოდა, ისე. რამდენი გამკიცხავი გამოუჩნდებოდა მაშინ, რომ აი როგორ ინდობს, აი ამ საძაგლებს. ასე და ვიტყოდა, რომ ილია შეიძლება ითქვა, რომ ილია ამას არ იზავდა და რომ დაისაჯონ, მაგრამ ნუ მან კიდევ ერთხელ დაადასტურა საოცარი სიყვარული. ოლღას წერილები თუ გქოს რამე? აქ არა მაქვს ოლღას წერილები, ერთ რამეს გეტყვით. თავიდან ოლღას რუსული განათლება ჰქონდა მიღებული და მის წერილები რუსულ ენაზეა და პირველი პერიოდის წერილები და შემდეგ როგორ ამხნევებს ილია ქართულ წერილებთან დაკავშირებით. ოღონდ ამან ქართულად დაწეროს და აი ესა რა ქვია ყველანაირი შეცდომებზე იმას თვალებს ხუჭავს და როგორ ამხნევებს, უი რა კარგია, რა კარგად დაგიწერია ეს წერილები. Ну, майнц, რა თქმა უნდა, ხა ილიას წერილები თავისი მხატვრული ღირსებითაც და რაღაცა უფრო მაღლადგას, მაგრამ აი ერთგულებით ორივე თანაბარია ერთმანეთისა და ზუსტად არა მარტო სიტყვით საქმით რაც თავს საქმ. კი, ნებრიო და რა თქმა უნდა თავიდანვე იყო ალბათ ეს ჩადებული, იმიტომ რომ ოლღა როდესაც მეკობოდა ილიას, უკვე იცოდა რომ მეკობოდა ადამიანს, რომელსაც ალბათ წუთი არ ექნებოდა თავისი ყოლა და წამი დღეების განმავლობაში. და დაუშვოთ მან აბსოლუტურად გადატო თავი ილიასის, ხო თავისთავად, იმიტომ რომ ეს მესი არ იყო, რომ დაუშვოთ როცა გაყვა და მე იყო ილია იმ პერიოდში უკვე ცნობილი იყო ოლღასთვის, რომ იყებოდა ადამიანს, რომელიც იქნებოდა ყოველთვის მოუწლელი. რა თქმა უნდა, მაინც ძნელია სატანია, მაგრამ როდესაც ხედავ რომ ის ადამიანი, იმიტომ კი არ აგვიანებს, იმიტომ კი არ არის უყურადღებო წერილი, იმიტომ კი არ დააგვიანა რომ შენ დაავიწყდი, არამედ იმიტომ რომ ისე არის ჩაფლული ამ საქმეებში, რომ მართლა მართლა წუთი მოსვენება არ აქვს. კიდევ როგორ შეძლო ამდენი და კი ამდენი ყურადღების გამოხატვა, ამდენი მართლა ძალიან ეს არის გასაოცარი და მართლა სამაგალითო ალბათ, კი, სამაგალითო და სამწუხაროდ იშვიათი ალბათ დღესდღეობით. რა თქმა უნდა. ქალბატონო მარიამ, მინდა რომ პოემა განდეგილსაც შევეხოთ. მახსოვს მე ასეთი მოსაზრება არსებობდა, რომ ჩვენ ვიცით, რომ პოემა განდეგილი ილიამ მიუძღვნა ოლღას და იყო ესეთი მოსაზრებაც არსებობს, რომ თითქოს ეს სახელი სხვისთვის იყო მიძღვნილი და ეს სახელი ოლღა უკვე შემდგომ არის ჩაწერილი. როგორია თქვენი მოსაზრება და რას ფიქრობთ თქვენ ამ საკითხზე? დიახ, სამწუხარო და ესეთი ფაქტები ხდება ხოლმე. ლიტერატურული თეატრი იყო, სადაც ეს გაჟღერდა თითქოს განდეგილის სხვა ქალბატონის როლი იყო მიძღვნილი. არავითარი საფუძველი ამას არ აქვს, იმიტომ რომ ახლა მე როგორც მეცნიერს ამ საკითხის მკვლევარს შემიძლია გაბეჭდებით გითხრათ. განდეგილის ერთადერთი ხელნაწერი ავტოგრაფია არსებობს აი ამ თლიანი სრული სახით, სადაც სამჯერ არის გადასწორებული სათაური. მაგრამ არც ერთხელ არ არის გადასწორებული მიძღვნა და ის ისე მკაფიოდ არის ჩაწერილი, რომ არავითარი ეჭვი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. ასე რომ თუ ჩვენ ობიექტურ წყაროებს დავაყენებთ, ამის მაგრამ რა არგუმენტები აქვთ მათ, ვინც ასე ამბობს? არავითარი, საერთოდ როგორ ხდება ხოლმე უბრალოდ? ანუ მე არ ვიცი, საინტერესო, მანამდე სხვა სახელი ჰქონდა და განდეგილი ბოლო ვერსია იყო სახელწოდების. კი, მეუდაბნოე ერქვა, აღარ მახსოვს კიდე ერთი რაღაცა და ორჯერ არის გადახაზული სათაური და ბოლოს განდეგილი დაარქვა. და ცუნა აბსოლუტურად სუფთა და არ არის გადაშლილი და გადაწერილი. არის გადაშლილი. ოლღას ეცნობა. ქალბატონ მარიამ, აი გვინდა რომ გადავიდეთ ფოლკლორულ წყაროზეც, თქვენ მიაკვლიეთ იმ ფოლკლორულ წყაროს, რომლის საფუძველზეც დაიწერა პოემა, ხო? აი ვისაუბროთ აი ამ მნიშვნელოვანი კვლევის შესახებ. ძალიან სასიხაროდია. ნამდვილად სასიხაროა და რატომ? ეხლა მეც მაქვს ნაშრომები და წიგნი გამოცემული განდეგილთან დაკავშირებით. დიახ. არც მე არ ვიცოდი ამ წყაროს არსებობის შესახებ. საერთოდ იყო მცდელობა, რომ რადგან პოემას აწერია ქვეშ, მინაწერი აქვს ლეგენდა. ბუნებრივია, რომ თავიმთავითვე გაჩნდა სურვილი, რომ მიგვეკვლია ამ ლეგენდის. მაგრამ რა ხდებოდა? გვიანდელი ჩანაწერები იყო ხოლმე ლეგენდის. როდესაც გავა 50 წელი და მეტი კიდევ და მე რე ჩავიწერთ ლეგენდას და გვაქვს ასეთი პოპულარული პოემა. ვერასდროს ვერ ვიქნებით დაზღვეული იმის გამო, რომ პოემიდან გადავიდა ხალხში ეს შინარს, იმიტომ რომ ამის ალბათობა არსებობს. ურთიერთს ასაზრდოებენ ფოლკლორი და ლიტერატურა.
და მოხდა ესეთი რაღაც უცნაური შემთხვევა, სრულიად შემთხვევით რუსულ გაზეთში ნოვაა აბაზრენიე წავაწყდი ასეთ პუბლიკაციას ლეგენდა განდეგილი. Да, Алекса ეს ილია ბახტაძე ბახტაძის პუბლიკაცია განდეგილიდან განდეგილის გამოსვლიდან 6 წლის შემდეგ. Ай, აქ უკვე ყოველად გამორიცხულია, რომ მოესწრო ლიტერატურული წყაროდან გადასვლა ფოლკლორში. Თან ილია ბახტაძე, რომელიც იცნობდა ილიას დაახლოებელი იყო მისი, წერს რომ ზუსტად ამ ლეგენდის საფუძველზე და ლეგენდაც რო გითხრათ რა შეგვიყვა. აუცილებლად ეს არის მართლა მანამდე არ მომისმენია მე ამის მსგავსი ლეგენდა. მყინვარზე წავიდა ერთი ბერი და წაიყვანა თავისი საძმო. საძმო ცოტა დაბალ ლანდშაფტზე იყო დიახას, ანუ მონასტერი უფრო დაბალზე იყო გაშენებული და ბერმა ერთი სენაკი ცოტა უფრო მაღლა განმარტოებით გაიკეთა და იქ დაბინავდა. ისეც სიწმინდეს, აი ლეგენდას გიყვებით, ისეც სიწმინდეს მიაღწია ამ ბერმა, რომ დილის ლოცვის დროს სენაკში შემოსულ მზის სხივზე წმინდა წიგნებით სავსე აბგას კიდებდა. Да, ბერს უნდოდა აქ წერია ლეგენდაში წერია ზუსტად ასე, რომ ბერს უნდოდა ამავე სიწმინდისთვის და ასეთი ამაღლებისთვის სხვა ბერებსაც მიაღწია. Да, ამიტომ მათ დაუწესა ცოტა მკაცრიში და განაწესი ბევრი ლოცვა, ბევრი მარხვა. ერთ დღეს ეს ბერები თვითონ მისი საძმო ვერ აღმოჩნდა ისეთ სულიერ სიმაღლეზე, ერთ დღეს შეიკრიბნენ და ასეთი რამ თქვეს. ბერი, იმიტომ ჩვენი წინამძღვარი, იმიტომ გვიწესებს ასეთ მკაცრში და განაწეს, რომ თვითონ არ სწოდავს. თუ ის შესწოდავს, მაშინ ესეთი მკაცრი აღარ იქნება ჩვენ მიმართ. Ну, ასწუნებს რანო ეს იყო ალბათ. დიახ და ერთ-ერთმა მათგანმა თავის თავზე აიღო, მე გერგეთში ვიცნობ ერთ ქალს, დორა ქვია, რომლისთვისაც ცოდვა ცხოვრების მოწოდება და ყველაფერზეა წამსვლელი. და ჩვენ მისი დახმარებით ამას გავაკეთებთ. წავიდა ეს ბერი და ღამით მოელაპარაკა დორას. ოთახიდან ხარხარის ხმა ისმოდა შიდრეში გადაში. Да, ერთ ძალიან სუსხიან ღამეს, რო ქარბუქი იყო, ენვა იყო, დორა ამოვიდა ამ ბერის სენაკთან. ბერმა იგრძნო საფთო, კაკუნი გაისმა, ასეთი რაღაც ხმა კარზე და იგრძნო თითქოს საფთხის მოახლოება და არ უღებდა კარს, სთხოვა. იქნებ თქვენ ქვემოთ ჩემი საძმო არისო და იქნებ იმათ მიმართოთ და იმათმა შეგიფარონო. ეს რა თქმა უნდა არეუბნება რომ ქალია ქარბუქში არც ისმის მისი ხმა. ერთადერთი ეუბნება რომ მე ვარ ჯიხვებზე მონადირე და გზა დავკარგე და უბრალოდ ვიყინები და მინდა რომ შემიფარო. ბერმა სთხოვა, ჩადი კიდევ ერთხელ და ჩემი სახელით სთხოვე ბერებსო. ისე მოატყვილა და უთხრა რომ ბერები არ მიღებენ კარებს და შენ თუ ეხა არ შემომიშვებ, მე აქ გავიყინები და შენ დაგედება ჩემი ცოდვა. ბერმა შეუშვა, რა თქმა უნდა არ იცოდა რომ ქალია. ბერმა საერთოდ ვერ გაიგო რომ ქალია. უბრალოდ ვიწყო სენაკში, გვერდი-გვერდი წვნენ ღამით. დილით ეს ქალი გაქრა, წავიდა. ბერმა რომ გაიღვიძა, უკვე არავინ არ იყო მის გვერდით, მაგრამ რაღაც უცნაური გრძნობა ჰქონდა დაუფლებული. უნდა გაეღო თუ არა კარი, ვინ იყო ეს უცნობი. შემოუშვა თუ არ შემოუშვა. შემოუშვა, შეცოდა თუ არა ღვთისმშობლის წინაშე. და ჩაატარა ესეთი ცდა, რომ დაიჭერდა თუ არა აბგას. ანუ აი იმის თავისი სიწმინდის შესამოწმებლად. როგორც ეს პოემაში ეს შემდეგ დილით როდესაც მზის სხივი შემოვიდა სენაკში დაკიდა აბგა და აბგა ძირს დაეცა კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ დაეცა ძირს და ბერმა იფიქრა რომ შესწოდა. ეხლა რა ხდება? დილით საძმო იკრიბება და ნახულობენ რომ ბერის სენაკი საერთოდ სარიელია და ერთ-ერთ ძმას გაახსენდება რომ მე დავინახე ვიღაცა წელში მოხრილი მყინვარის წვერისკენ მიდიოდა. ამ დილით ეტყობა ის იყო ჩვენი წინამძღვარი.
ლეგენდაში ნათქვამია ესეთი რამ, აი ყოველ შემთხვევაში აი ბახტაძის პუბლიკაციაში ნათქვამია, რომ ჩვენ არ ვიცით, ლეგენდა არ გვეუბნება, რატომ წავიდა ბერი მწერვალისკენ, რომ ქარაფიდან გადმოვარდნილიყო, თუ იმისთვის, რომ აი ამ მწერვალისკენ მსვლელობაში განწმენდილიყო და ამაღლებულიყო. მაგრამ არის კიდევ ერთი ლეგენდა თუ ამ ლეგენდის გაგრძელება, რომლის მიხედვითაც ხალხს ეჩვენებოდა მყინვარზე მდგომი მოხუცი, რომელსაც ცალი ხელი აი ესე ქონდა აღმართული და თითქოს შორს იყურებოდა. გაგახსენდებათ აჩრდილი. და სასწაულია, ესე იგი, ეს ლეგენდა საფუძვლად უდევს არა მარტო განდეგილს, არამედ აჩრდილსაც. და ის, რომ ეს ლეგენდა ნამდვილად არსებობდა, აი ამის დამადასტურებელი საბუთიც გვაქვს. და რა? ეს არის 1869 წელს რუსი პოეტი სიმონ იაკობისძე ნაცონი, ახალგაზრდა პოეტი იყო, ჩამოსული ყოფილა საქართველოში და მისი ლექსი, რომელიც დაბეჭდილი იყო ილიას განდეგილის გამოსვლამდე. А там, где диадема и снежный казбек задумчивый сиял, с рукой подъятой ангел нежный, казалось, в сумраке стоял. А ეს მოხუცის სახე, რომელიც ყაზბეგის მწერვალზე დგას, თურმე უკვე არსებობდა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, ხო, რა ბედი ეწია ბერებს, ლეგენდა ამასაც გვეუბნება. ღვთის რისხვა დაატყდათ თავს და ჭეკაკუხილმა სეტყვამ და მეხმა გაანადგურა მთელი მონასტერი. რა თქმა უნდა, ამ ლეგენდის არსებობა არაფერს არ აკლებს პოემას. რა თქმა უნდა. ეს პირიქით ბევრად უფრო საინტერესოს ხდის მას და უბრალოდ ჩვენ მეცნიერებს გვექნება საშუალება, რომ დავაკვირდეთ, რა შეიტანა მასში ავტორმა ახალი, როგორ მოხდა მისი მხატვრული ინტერპრეტაცია. არ ვიცი, თუ ჩვენ გვაქვს კიდევ დრო, მე ორი სიტყვით გეტყვით კიდევ. აი, ორი სიტყვი გვაქვს დიახ, ზუსტად და არის კიდევ ძალიან საინტერესო პუბლიკაცია ასევე ნოვაბაზრენიაში ალექსანდრე ხახანაშვილის, რომელიც პარალელურ კვლევას ატარებს შილერის ორლიანელი ქალწულისა და ილიას განდეგილის. და ძალიან საინტერესოა, ის ზუსტად აი ამ კუთხით აკვირდება ამ ნაწარმოებებს, რაც რის საშუალებას ჩვენ არ ჰქონდა. როგორც ჩანს, ხახანაშვილმაც იცოდა ეს ლეგენდა და იცოდა, რა შეიტანა მწერალმა ახალი მასში. და ზუსტად იმ კუთხით აკეთებს კვლევას, რომ აი იდეის ღალატი თითქოს, იდეისგან გადახვევა, აღთქმისგან გადახვევა იწვევს ხოლმე, როდესაც რაიმე ისეთი არ ხდება, რაც ჩვენთვის, მოკვდავთათვის, უბრალო ადამიანებისთვის დიდი ცოდვაა და რაღაც, იქ პატარა გადახვევაც კი როგორ კატასტროფას იწვევს ხოლმე. უღურმე სიმადლობა ქალბატონ მარიამ, მართლა ძალიან საინტერესო. უცო დამავიწე რომ ერთეში ვიყავით და თუ ქონდა შეეზღუდოთ. ძალიან დიდი მადლობა. უღურმე სიმადლობა. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, შოთა რუსთაველის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის ტექსტოლოგიის სამეცნიერო ცენტრის ხელმძღვანელი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი მარიამ ნინიძე გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.